Прокурорის მკვლელობის საქმის ახალი დეტალები დავით პოპოვის ავტომანქანის საბარგულში ნაფეხურები და სისხლის კვალი აღმოაჩინეს. ამ შესახებ განცხადება პროკურორის მკვლელობაში ბრალდებული ბიძინა კუჭავას ოჯახის ადვოკატმა ნათია კორკოტაძემ ავტომანქანის დათვალიერების შემდეგ გააკეთა, რომელიც 8 საათის განმავლობაში გაგრძელდა. მაია ნიკოლეიშვილის განცხადებით ავტომანქანის დათვალიერებით ვერ დაადგინეს ზუსტად სადიჯდა გარდაცვლილი კუჭავა. მათი განცხადებით ახალ კვალზე დნმ აღებულია. შეგახსენებთ, რომ ოფიციალური ვერსიით ბიძინა კუჭავამ პროკურორი ვახტან ქირი ამ მოკლა და შემდეგ კი თავი მოიკლა. კუჭავას ოჯახს თვითმკვლელობის ვერსიის არჩერა. კუჭავას ნამდვილად არ მოიკლა თავი, კუჭავა მოკლეს, იმიტომ რომ იქ არის საბარგულში ისეთი ფაქტები და ისეთი კვლევა ჩავატარეთ აღნიშნულ დაკავშირებით, ავიღეთ ნიმუშები, რომ გამორიცხულია იქ, რომ სხვა პიროვნება არ ფიგურირებდეს და კუჭავას მიერ იყო ჩადენილი. რა იყო საბარგულში სისხლის კვალი? კვალიც იყო და არის სისხლის კვალიც, დიახ. ამოღებული იქნა დამატებით კიდევ კვლები, რომლებიც საეჭო იყო, ნუ დნმ-ისთვის, დნმ-ის კვლევაზე და გარკვეული საგნები, რომლებიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის.